is praktikulat nuts do meli dres chuan tusim to mitu tes rock music is tus is ai rasats robi ko khian in zia ketev da magalta to tmda tianebshi kama vidodnen bichebi kuchashi gashlidnen da aparaturas da ubral tu kravnen da ikneva da koncerti aravin arapes ar gegmavda idga es da instrumentebi da მიდიოდნენ მოდიოდნენ ქუთაისლები ლაპარაკობდნენ ერთმანეთში თან რაღაც ანეკდოტებსაც ყვებოდნენ და თან კონცერტი მიმდინარეობდა ასეთი რამეების კეთება აზრად მოგხსნიათ როდესმე რა თქმა უნდა ასევე ჩვენ ასევე კიდევაც გქონდა იყვენა გერჩემი მეგობრები გქონდა გამოსვლები კალაქსში თქვა კი ასევე შეკრებები თუნდაც ზირთადად ეგეთი რაღაცები ხდება სარეპეტიციოში ჩვენთან საბეჭდ შოუსაც ვართ იქ ასევე ჩამოდის ხალხი შეგვიძლია არის რამოდენიმე საღამო მოეწყო არ არის ახლა ეს როგორ შეიძლება იყოს ყოველ პირეული ან ყოველ ძალიან ისუათად რაღაც იყო რამოდენიმე ჯერ ეს საღამო მოეწყო როდესაც იყვნენ მოსულები ჩვენი მეგობრები და მოეწყო აი დაახლოებით იგივე სტილის როგორც თქვენ თქვით წახა ესა მე მინდა ერთ რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება თქვენს ჯგუფს ქვია Crossroad-ი ეს ასე იგი არაქართული წარმოშობის ასე ვთქვათ სახელია ქართულად თარგმნება გზაჯვარედინი. გზაჯვარედინის ეტიმოლოგიას მე ვილაპარაკებ, მაინტერესებს სიმღერებსაც ინგლისურად წერ. და ღერთ ძირითადად, ხო? აი მაინტერესებს ქართული როკი არსებობს თქვენს ახალგაზრდობაში, თქვენს ცნობიერებაში, მაგალითად, აი ეს მენტალიტეტი ასეთ ფენომენი არსებობს ქართული როკი ეს ცნება არსებობს საერთოდ რა თქმა უნდა უნდა იყოს ქართული როკი ქართული ენოვანს გულისხმობთ ქართული ენოვანი რა თქმა უნდა ქართული როკი და არა ქართველები რომლებიც ღერიან ინგლისურას და ირკვევენ ინგლისურ სახელს რამოდენიმე მუსიკა რომელიც არის ქართული ენოვანი და ესე იგი თქვენ ფიქრობთ აი მინდა გითხრა თქვენ ფიქრობთ რომ ქართული როკი როგორც ფენომენი ასეთი რამ არსებობს საქართველოში ფენომენი რამდენადა არ ვიცი მაგრამ რო არსებობს ფაქტია იმიტომ რომ ჩვენ ვქმნით ქართულ მუსიკას იმიტომ რომ ხალხს დამოკიდებულება ისედაც ძალიან მითუმეტეს ქუთაისში ძალიან ძნელია რაღაცა ესეცი უშასე ჩვენება და ვფიქრობ რაღაცნაირად მისთვის გასაგებიანით რომ მივაწოდოთ იქნებ რაღაც ჩაუღრმავდნენ და იქნებ აღარ მიაქცევენ ყურადღებას ვიზუალურ მხარეს იმიტომ რომ რაღაც ესეთი ჩვენება ყოველას ეს როკ მუსიკა რო რა ვიცი რო თქვენ პროფესიონალები ხართ, ესე იგი საკმაოდ ლაპარაკობთ პროფესიონალიზმი გულისხმობს ერთადერთ რამეს ძირითადად, რომ მთელი ცხოვრება როდესაც აკეთებ ერთ და იგივე საქმეს და არაფერს სხვას ფიქრობ სულ ერთ და ერთს და ხარ ამ საქმეზე და ასე რომ თქვა შეწირული, მაგრამ არის რაღაც კიდე მომენტი, სხვა მომენტი ეს განათლების კუთხით. თქვენ აი მუსიკალური განათლება გაქვთ მიღებული, იმიტომ რომ როკს ჭირდება. რა თქმა უნდა, არა მარტო როკს. პროფესიონალური შესრულება ჭირდება. არა მარტო როკს, რა თქმა უნდა. მუსიკალური განათლებული ადამიანი ყავს, რომელიც არის ჩვენი ძირი და ფესვი, რომელიც გვაწვის რა ნაკლებად განათლებულებს. მაინცა ასეთი განათლებული. აგერ ჩვენ ვოკალისტი კონსერვატორიას სწავლობს ამჟამად. და ყველაზე სავლობ? დიახ. და აი შემოგვიარტება გადაცემის მეორე ნაწილში გიორგი ბოლგვაძე ეს არის ახლა წელს ამთავრებს მუსიკალურ სასწავლებელს ისიც. ესე იგი როგორც თქვენ უკრავთ პროფესიონალურ დონეზე მე მოვკარი წაღანყური და მართლაც მომეწონა. მანი ეს ნუ სტილიც კლასიკური გავთ, უფრო კლასიკურ hard rock-ს მივამს გავსე თქვენი. ნუ ჟანრი ახლა ჩვენი ისეთი მასი გვიწევს რა ახლა ძიების პროცესში ვართ და ჟანს ახლა კიდე ვოლონტერი ჩამოვყალიბდით. ყველაფერი გვაქვს თითქმის. მოდი თუ კი და საშუალება გვექნება, ვიდრე და წარმოადგენა რომ შეექმნას ჩვენს მსმენელს, რაზია საუბარ და ვისთანა გვაქვს საქმე, პატრა ჩანაწერს გავუშვებთ ერთი კომპოზიციის და ეს ცოტა რა თქმა უნდა მოგვიანებით. და მოდი გზაჯვარედინზე ვითხარდეთ. ძაღან ლაპარაკობდით ამაზე რატო გზაჯვარედინ გზაჯვარედინზე და ამ ჯგუფის სახელწოდებაზე ციკოსთან ვილაპარაკოთ კი ბატონო შოთი გვაგვარია მე ცოტა გვიან შემოსრებული ვარ ამ ჯგუფში და დაარსებისთანავე არ ვიყავი და ჩანგალზე ხარ მოსული საქმე ვერ გავიგე ჯგუფის წევრი ხო ჩემო ვარცხლობა მოხიბლა სახალგაზრდები საგებია მომისმინე ისა შოთიკო მითხარი რატო გზაჯვარედინ ეს ცოტა ინტელექტუალური ცოტა რთული ტერმინია, ცოტა სიმბოლოა, ასე რომ ვთქვათ, ეს სიტყვა არა, მარტო ხო რა არის რა სიმბოლოა? საჯარედის, ხება ბევრი დათურთა მიეცეს.
მაგრამ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეიძლება იყოს ის არის რომ თავიდან ჯგუფი როდესაც შეიქმნა ჩვენ არანაირი ინსტრუმენტი არ გაგვაჩნდა არც არანაირი ისეთ გამოცდილება რომ დაგვეკრა როკ მუსიკა რასაც ერქვა უბრალოდ ვიყავით კარგი მსმენელები და მოგწონდა დაგხიბლავდა ის კონცერტები რომელსაც უყურებდით და გვინდოდა ოცნებაში ვქონდა რომ ჩვენც იგივე გავგეკეთებინა თავიდან მე და გიორგი ერთად წავლობდით მუსიკალურ სასწავლებელში გაგვიჩნდა იდეა რომ ჩამოგეყალიბებინა ჯგუფი და ვიყავით მხოლოდ ორი ადამიანი და ორი ადამიანით შორს ვერ წახვიდოდი ორი ადამიანით საფას ვერ აღშენებდი ასე რომ ვთქვათ ხო მაგრამ შემდეგ უკვე მოძებნეთ ერთ-ერთ თანამოაზრე რომელიც დღეს სამწუხაროდ ჯგუფში აღარ არის და რა გარკვეული მიზეზების გამო აი გზაჯვარედინი მაინტერესებს რატო გზაჯვარედინი რატო გზაჯვარედინი და თავიდან წარმოიშვა ესეთი იდეა რომ ჟანრში არ ვიყავით ერთ ჟანრში არ ვიყავით ჩაკეტილები გამოგვივიდოდა ვთქვათ მეტალი ჟანრი მეტალი გავყვებოდით მეტალს გამოგვივიდოდა პანკი გავყვებოდით პანკს ესე იგი სერვანტეს აქვს თქვა იმაში თონგი ხოჩი ერთ ხატვარს ახსენებს და ხატავა რო გითხალდი რაც გამოვა იმას და ასე ხარ თქვენ ნუ არა ასე არა ვარ თან კიდე ერთი ყველაზე საინტერესო ფაქტი რაც იყო რომ ჩვენ ჯგუფი როდესაც შეიქმნა და პირველი შეხვედრა მოხდა ეს მოხდა გზაჯვარედინზე აჰა, გასაგებია, ნუ ეს უკვე მეტაფორა, არა სიმბოლო. ახლა ჩვენ შეგვიძლია ეს ჩანაწერი გაუშვათ და მსმენელი იმედია ისე ამონებს. ეს იყო ჯგუფი Crossroads-ის ერთ-ერთი კომპოზიცია, რომელიც სპონტანურად დავარჩიეთ, რომ იმისთვის, რომ ჩვენს მენელს და მაყურებელს წარმოგვდგენა კონდეთ უბრალოდ აი ვისთან არ გვაქვს საქმე. მე მომეწონა მშვენიერი კლასიკური, მე ასე დავარქვევდი თქვენს რას ეძახით ამას. მშვენიერი კლასიკური ჰარდროკია, ხო? როკი თავისე მშვენიერი წარსულის არომატით, ასე რომ თქვა, 70-იან წლების არომატით არის ასეთი ტერმინი და მომისმინეთ მითხარით, რომ ქენ ნაირი ესე იგი მე რა მაინტერესებს ეს ჩვენ დღეს ჯგუფი თქვენ დაგიძახეთ იმიტომ რომ სიმბოლურად გვეჩვენებინა და გვესაუბრა იმ ადამიანებზე ვინც ამ მუსიკით არის გადაცეული იმიტომ რომ ეს მარტო მუსიკა არ არის ეს რაღაც პროტესტის სოციალური
სოციალური ყოფის რაღაც განუყოფელი ნაწილია როკი. როკი არ არის მარტო ეს ხო ჰანგების და თავისი იდეოლოგია, ხო, აკორდების აწყობა და რაღაც სიმღერა, ხო, დარწმუნებული მე ინგლისური არ სამწუხაროდ, მაგრამ დამწრუნებული ვარ ან სიყვარულზე იქნება ეს მუსიკა და ან იქნება რაღაც უბედურებაზე, რაც თავს თქვენ თავს ხდება და აი სიმბოლურად იმიტომ მოგიწვიეთ, თქვენ თლიანად ჯგუფი მინდოდა სხვადასხვა ჯგუფიდან წარმომადგენლებიც ყოფილიყო, მაგრამ შესრულე რადგან უნდა შესრულებულიყო ცოცხლადაც მინდოდა სტუდიაში, იმიტომ ერთი ჯგუფი ვარჩია თქვენი სახით და მითხარით მომიყევით იმ ადამიანებზე, იმ ახალგაზრდებზე, ვინც სმენელზე, ანუ არა არა კიდე როკი აქ ჩვენ რო ამოდივართ, ისინი რატოღაც დაიშალეს ამ რეპეტიციობენ ჩვენთან ამ შენობაში, სულ არის ბრახავროხი და ის მაინტერესებდა რას უკრავენ რა ეს ადამიანები, ისინი რო რეპეტიციობენ თელი შენობა ზანზარებს რა, მაგრამ უფრო მეტალს და ძიმე მუსიკას უკრავენ უფრო და ხო. აი ეს თქვენ ერთმანეთთან კავშირები გაქვთ, აი როგორ ახართ ასე საერთო რაღაც კონცერტებს ხო არ ატარებთ ან რაღაც თქვენ წრეში რასაკეთებთ, რაღაც თქვენი კუტოკი გექნებათ, ასე რომ ვთქვათ, ეს მოახსენებთ ახლა ეს ჯერ ბრახაბრუხზე შეგატყობინოთ, ცოტა ხან ჩვენს ბრახაბრუხობდით აქ, ცოტა ხან ჩვენს ვიყავით, გვიხვდებოდა რაღაც, ნუ რა შეიძლება ჩვენს წრეს, ანუ სადაც ვიკრიბებით და ახალგაზრდობა უკრავს მუსიკას, ეს არის სასწავლო ცენტრ ლამპარ სეზონში არს რა, სარდაფივით არის იქაო კლუბი და რაგლი ჯულაღიძის ინსტიტუტი არის, სოდნიათ აი მან დავარ სარდაფში ქვემოთ, დიახ დიახ, დარბაზი არის, ანუ თაგვებივით კარგი ატმოსფერო არის ამ მუსიკისთვის, მუზა მოგივა ისეთი კედლები მოხატულია შესაბამისი რაღაცა, რა ერთი უნდა გესტუმროთ იქ ორზანდეც, ანუ აპარატურა დაგვესაშვალებს, აპარატურა სამთი ელექტრო გიტარა ხო, გიტარები ინსტრუმენტები ასოდრად გვაქვს და ინსტრუმენტები გაგძლებთ საშუალებას, რომ მაგალითად შეასრულოთ ის მუსიკა, რა მუსიკის შესრულებაც. კი, კი, რა თქმა უნდა. ახლა ეს ჩანაწერი იყო სტუდიაში, მაგალითად თქვენი ინსტრუმენტებით არის ჩაწერილი? კი, თქვენი ინსტრუმენტებით არის ჩაწერილი. და ამ ინსტრუმენტებს თქვენ თვითონ იძენთ თუ როგორ? კი, აი ვაგნახეთ. რამე ორგანიზაცია არ არსებობს მაგალითად კულტურის ესა სამსახური, რომელიც მაგალითად ზრუნავს ასეთი მუსიკის განვითარებაზე ახალგაზრდებისთვის რაღაც. თქვენ ავიცი, თქვენ მარგინალები ხართ პრაქტიკულად, თქვენ გარიყული ხალხი ხართ, ვერ ატყობთ ამას? კი, ვატყობთ, თქვენ ხელშეწყობა ფაქტურად არა გვაქვს, თქვენ ოჯახი თუ შეგვიწყობს ხელს რაღაც ინსტრუმენტი გიყიდოს, იმი რაღაცა დრამერ ჯოხი უყიდო რაღაც ასეთ, თორე არანაირი არ გვეხება ჩვენ რო რაღაცა ვინმე ამ ხელს შეგვიწყოს, არანაირ არის კულტურული ორგანიზაცია, რაღაც არის, შეგვაწუხეს უკვე რამოდენიმე ჯერ, ჩამოდი თბილისში, გაქვს მუსიკოსებს, რაღაც დაცული ორგანიზაცია იყოს, თუ არ ვცდები, ისო, ანუ თქვენი მუსიკა რო გაიზღარდეს სხვის მიერ, თქვენი მუსიკა რო გაიზღარდეს სხვის მიერ, ჩვენ ამას დავიცავთ და ანუ საავტორო უფლებებს, საავტორო უფლებებს გასაგებია, ეს სხვა საკითხი არის, ანუ ასეთ შიდა საკითხი, ეს ძალიან ტკინეული საკითხია, მაგრამ ჯერ მაგამდე იქამდე გისურვებთ მისვლას, როცა საავტორო უფლებების პრობლემა შეგაწუხებდა სხვა მი ცენტრ თქვენ მუსიკას და აი ის წრე მაინტერესებს, რა წრეშიც თქვენ ტრიალებთ საერთოდ, ვინ ყავთ, ვინ არის თქვენი მსმენელი? მსმენელი ახალგაზრდობას რო გიყვარს? კი, მაინც ახალგაზრდობა, მაგრამ საკმარისი არ არის ეს ახალგაზრდობის დაახლოებით 30%. ა ქუთაისი ხო? ქუთაისი 40%. ანჩენი არნი საშვალო მაიცანდენი, აი თქვენ კონცერტი გამართოთ ახლა გულ, აი ესეთი გულწრფელი, გულშემატკივარი და მსმენელი რამდენი იგეყოლება? ძალიან ცოტა. მაინც ქუთაისის მასშტაბით ამბობთ ალბათ, ხო? ქუთაისი ძალიან ცოტა. მაინც სოლო კონცერტი გულისხმობთ? არის და იმიტომ რომ ეს მე მგონი სტადიონს არა, მე სტადიონს არ ვიმპიკ, სტადიონს თიფათ სუჭერს გავსება, მე მგონი ეს არა, სტადიონს ნამდვილად ვერ გავავსებთ, მაგრამ წერალთა სახლის დარბაზი, სადაც 200 კაცი ეტევა გავავსებთ. კი, 200 კაცი გავავსებთ თავისუფლად, თავისუფლად, მაგრამ გადასარევი, მოდი არა, არ არის საკმარისი,
არანაირად არ არის საგვარი. მოდი დავიწყო, დამით, მეგობარო. კი, კი. სტადიონამდე მისვლა უნდა, ჯერ ეს ბეთზები ბარებში უკრავდნენ და რა თქმა უნდა. დიდი დიპარბლები სხვადასხვა პირველად ბარებში და პატარ-პატარა დაწესებულებებში. ეხლა სიდის ამონებით უკრავენ ფარფლები ბარებში. ხო, რატომაც არა, თქვენ არ შეგიძლიათ ასეთი მიწვა გქონდეთ, მაგრამ მაგალითად მაგალითად აი ჯაზარტე არის ასეთი კაფე. უკრავდი ხო შენ? იქ ვიყავი ერთხელ და რამდენიმე ნაცნობი აი სახეზე, ნაცნობი პიროვნება შეხვდა, რომელიც უკრავს სხვადასხვა კარგად დასრულებდნენ. მე უკრავდი რა ძველ დახაზლამ და უკრავდი მან. აი ეს ბიჭი და ნიჭიაში გამოდიოდა მაგალითად მე მახსოვს წვერების სატარებს ახლა. აა ეს სამაღლა ფერც. ხო, აი ეს არ ყოფილა ცუდი შემსრულებელი ხოთაშორის. და იქ უკრავდა აქამდე არ იცნობდი ეს. აქამდე ვიცნობდი მე ვიოლინოზე უკრავდა ხოთაშორის მაშინ ახალგაზრდა. კი, მე სახელით აქვს სკრიპკა ხოთაშორის. თურმე ინსტრუმენტია ყველა ფერზე უკრავს. და ბლა. სანიჭიერი არის და ნიჭიერები ბევრია ასეთი ქუთაისში? არა. ბევრია. ნიჭიერი მუსიკოსები ყავს. აი მაგალითად თქვენ გული წდებათ რომ აი ამას ამბობთ რომ არ მგვაქცევენ ყურადღებას, იმიტომ რომ ამათმა არიციან როკ მუსიკან რაღაც შეფყრობილები არიან. ეს სმენელის პრობლემა უფრო. იმიტომ რომ სმენელი უნდა გყავდეს, რომ მიაწოდო, უნდა მოწონდეს მას ეს ჟანრი, რომ მიაწოდო მუსიკა. აა ერთ რაღაცას ვეთქვი, თუ შეიძლება. ანუ ახლა მოთხოვნა უნდა იყოს, რომ მიაწოდო. არა არის მოთხოვნა, ანუ რო იყოს მეტი მოთხოვნა, შენ დაждდები და ახლა მეტროს ეს ჩვენ ახალ ახალ პროდუქტს. ჩვენ ახალ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ მაგას შეგეკამათებით ძალიან და არ დამავიწყდეს ოღონ მოთხოვნაზე არის საუბარი. ახლა ჩვენ წუთით გავალთ რეკლამაზე და ისო გავაგზავნებთ ჯგუფ Crossword No Crossroad Tan Sao Bars Rock Musicas საჩუქარი ყველას, აქცია გრძელდება. შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი ლუდი ჰერცოგი, გერმანული, საიუბილეო 15 ან Argo Exporti და მიიღეთ საჩუქრად 1 ნახევარ ლიტრიანი საიუბილეო 15. მოითხოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში. საჩუქარი ყველას, Castel საქართველოსგან. Castel საქართველო, ძველი ქალაქის დღის ეთერის გენერალური სპონსორი. ბიზნეს აუარი, ბიზნესის სიახლეები, ბიზნეს გარიგებები და მათი შედეგები, ეკონომიკური მიმოხილვა, ტენდენციები და პროგნოზები, ქართულ ეკონომიკაში განვითარებული მოვლენების ანალიზი. ბიზნეს აუარი, ყოველ შაბათს 13 საათზე. გადაცემა ბიზნეს აუარი ლელა სებუასთან ერთად. საჩუქარი ყველას, აქცია გრძელდება. შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი ლუდი ჰერცოგი, გერმანული, საიუბილეო 15 ან Argo Exporti და მიიღეთ საჩუქრად 1 ნახევარ ლიტრიანი საიუბილეო 15. მოითხოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში. საჩუქარი ყველას, Castel საქართველოსგან. Castel საქართველო, ძველი ქალაქის დღის ეთერის გენერალური სპონსორი. ჩაღლარის საგანმანათლებლო დაწესებულებების ქუთაისის ნიკო ნიკოლაძის სახელობის ლიცეუმი აცხადებს მოსწავლეთა მიღებას. ლიცეუმში მოსწავლეები მიიღებიან გამოცდის საფუძველზე. ლიცეუმი გთავაზობთ ცოდნის შეძენის შესანიშნავ პირობებს. მოსწავლეები დაწყებითი კლასიდან გაძლიერებულად შეისწავლიან ინგლისურ, თურქულ და რუსულ ენებს. უფროს კლასელები ტექნიკურ საგნებს შეისწავლიან ინგლისურ ენაზე. ლიცეუმი აღჭურვილია კომპიუტერებით, ლაბორატორიებითა და თანამედროვე ტექნიკური საშუალებებით. დანერგილია კაბინეტური სწავლების სისტემა. მოსწავლეები სარგებლობენ უფასო ინტერნეტით. გამოცდილი პედაგოგები საოლიმპიადო ჯგუფებში სწავლებს მომზადებენ ადგილობრივი და საერთაშორისო ოლიმპიადებისთვის. ფუნქციონირებს ცეკვის, მუსიკის, ჭადრაკის წრეები, წარმოებს გაცვლითი პროგრამები. მოსწავლეებისთვის ფუნქციონირებს სამზარეულო მრავალფეროვანი მენიუთი და დაცული ჰიგიენის ნორმებით. წინასწარი გადახდის ან დედმამიშვილების შემთხვევაში გათვალისწინებულია შეღავათები. დამატებითი ინფორმაციისთვის მომზადდით მისამართზე ირაკლი აბაშიძის 22 ან დაგვიკავშირდით ტელეფონზე 25-79-05 ან ეწვიეთ Facebook გვერდს facebook.com/nnsge. კომპანია გემა ტური გთავაზობთ ავიაბილეთებს ყველა მიმართულებით. საღდგომო მოგზაურობას ისრაელში, დასვენებას თურქეთში, ეგვიპტეში, დუბაიში, იტალიაში, საფრანგეთში და ევროპაში.